Hello, sals, tavi, moge salve, Nicolas, megobreva. Isev da isev spoilerebit da akhunzluli video. Ese igi, zalem beuri kommentari iqo tu gaiinteresebdat momdeno sezonis rankis rewardebi ra ikneboda da plus momdeno sezonis royal passi rogori ikneboda. Pirveli rikshi getqut ro royal passis zusti spoileri jer ar vitsi, magram gvaqs rankis rewardebi tu raskinebi ikneba rankebze sachukrat. Plus amas აი აქ ახალი სპინი დაემატა, სანამ დავიწყებდეთ, ვინც არაცი თაკედან შეგვიძლია თაიღოთ, აი ასე ერთი პრემიუმ კრედიტი უფასოდ. ასევე სანამ ყურებას დაიწყებთ, აუცილებლად თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ვიდეო, იმიტომ რომ მაყურებლის მხოლოდ და მხოლოდ 10% ალაიქებს ვიდეოს, ხახუნდ ეს ძალიან ცოტა. ანუ ჩათვალე 100 ნახველი და მხოლოდ 10 ალაიქებს და დამეთანხმებით რომ ძალიან ცოტაა და თხოვნა იქნება ძალიან მარტივია, კი იღებთ ინფორმაციებს ჩვენგან მომდევნო განახლებებთან დაკავშირებით, მაგრამ რატომღაც ლაიქი გეზარებათ, ამიტომ უმორჩილესად თქვით რომ დაალაიქოთ ვიდეო. ახლა კი წავიდეთ ნახოთ როგორი რივარდები გოლოდება რანკის მიხედვით. სილვერის რანკზე იქნება აი ასეთი სათვალე, ძალიან ჩვეულებრივი იასამნის სფერებში. გოლდ რანკზე ასევე იასამნის სფერში ასეთი სეტი იქნება, მეგობრებო. პლატინიუმზე ტრადიციულად პარაშუტი, ციკლი 2 სეზონი 5-ის წარწერით. დაიმონდზე M24, ნუ საკმაოდ ელეგანტური M24-ია ჩემს აზრით დაიმონდ რანკზე. ეისზე ტიერ მასკა რაღაცა, ანუ ნიღაბი, რომელიც დიდად არ მომწონს, სიმართლე უგითოთ ეის მეტი ეკუთვნის ჩემს. ეის მასტერზე აი ასეთი თმის ფორმა, ნუ თმები დაამატეს, როგორც ვიცით ეის მასტერზე და ტრადიციულად. ეის დომინატორზე, როგორც ყოველთვის, ფოტო ციკლი 2 სეზონი 5-ის წარწერით. Ну да болос конкуэрорис чарчо. Сулес иqo მეგობრებო, ცოტა პატარა ვიდეო გამოგვივიდა, თუ მოგეწონათ აუცილებლად კიდევ ერთხელ დაალაიქეთ, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მოგწონ თუ არა სეზონის რივარდები. მე რა თქმა უნდა, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ზასტავი.